არ დამიჯერებთ, მაგრამ არსებობს ასეთი საგანი. ზურგჩანთას მოიკიდებ და 10 დღით სავანეში მოხვდებ. გამოცდის ჩასაბარებლად სავანეს დალაგება, საჭმლის მომზადება, კოცონთან ღიღინი და კიდევ ორი რამ გევალება. უკეთ გაიცნო ისინი, ვისაც აქამდე ცნობდი, მეგობრები და საკუთარი თავი. ეს მე ვარ. მთელი ცხოვრება ჩემსავით ცნობის მოყვარე ადამიანებს ვაგულდები, რომლებიც ცდილობენ იმაზე უკეთესები იყვნენ, ვიდრე გუშინ და იმაზე უარესები, ვიდრე ხვალ იქნები. მართალია შეშას ჩელენტანოსავით ჯერ ვერ შეხავენ, მაგრამ შეუძლიათ გაყონ უჯრედი და ამით პირველი ნაბიჯები გადადგან მეცნიერების სავანეში. ისინი აქაც კი ახერხებენ საოცრებათა სამყაროს შექმნას, რადგანაც ხედავენ ისეთ ფერებს, როგორცაც ცხვები ვერ ამჩნევენ. ზოგი მათგანი ოქროს თევზს ფუფუნების ნაცვლად ცხოველების კარგად ყოფნას თხოვს. ოქროს თევზი კი ჰოგვარცის გამანაწილებელი ქუდივით ურჩევს მათ ფაკულტეტს. ისინი ბედავენ იყვნენ გამომგონებები, ფეხდაფეხ მისდიონ ტექნოლოგიურ მიღწევებს და ზოგჯერ გადაასწრონ კიდეც. სხვა ენებზე მოლაპარაკე ადამიანებში ჯერ მსგავსებას ეწებენ, შემდეგ კი განსხვავებას, რადგან იციან, რომ სიტყვა მეგობარი ყველა ენაში არსებობს. ხანდახა სავანეში წვიმს და ის, ვისაც წვიმა არ უყვარს, ხოლგის ქვეშ კი არ იმალება, არამედ ტელეპორტაციის რეალობად ქცევაზე ფიქრობს. შეიძლება სელფის გადაღება სერიოზულად არ ეკიდებოდნენ, მაგრამ საათობით არაჯობენ ცაზე ანდრომედას გალაქტიკის აღბეჭდვას. ისინი ფლობენ საურონისაზე უფრო ძლევამოსილ ბეჭედს, რომელიც ყველა კარს აღებს, თუმცა მორდორში არ გამოჭედილა. დიცულოვნება სხვებს გაუზია, რომ მთელი წლის განმავლობაში ნაფერები ღვინო, როდესაც მარაში მეტი ბოთლი აღარ გეგულებ. ჯადოქრობა, თუ ცეცხლის დანთება შეგიძლია მაშინაც კი, როცა არც ასანთი გაქვს და პრომეთე ციგვიანებს. შეგიძლიათ დაამტკიცოთ, რომ თეთრი ფერი სინამდვილეში შავია, ან იყოთ იქ, სადაც რეალურად არ ხართ. მათ შეუძლიათ. არ გაურბიან ახალ გამოწვევებს და მუშაობენ იქაც, სადაც ხვები ისვენებენ. გამართლება, როცა ბევრ ხალხში შენი ინტერესის მქონე ადამიანებს აღმოაჩენ. სავანეში დაბადებული ბიზნეს იდეა წარუმატებელი ვერ იქნება. ადამიანებს, რომლებზეც გიყვებით, ერთი საერთო თვისება აქვთ. მათ არეშინიათ თქვან, ჩვენ ეს ვიცით. და ამის დასამტკიცებლად ყველაფერს აკეთებენ. დამიჯერეთ, არსებობს ასეთი საგანი. საველე პრაქტიკა ქვია. ზურგჩანთას მოიკიდებ და 10 დღით სავანეში მიდიხარ. იქ კი ხდები ის, ვინც მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა იყო.